მიიღე 10% ქეშბეკი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერკანდი. ფრინავი ჰოლანდიელები, ფრინავი ჰოლანდიელები. ფრინავები ვიყავით ჩვენ, დავფრინავდით იმ დღეს, ეგენი სამხულიანებს ისროდნენ. მოვიგეთ რა ხულით. ერთი ფინალი მოვიგეთ, მეორე დაგვჭა ისლანდიასთან. იმასაც მოვიგებთ. Და გავალთ პირველად მსოფლიო ჩემპიონატზე. ჯიგრები ხართ ბიჭებო. გამოგდოთ ჩვენი დღევანდელი მონოლოგი. Mario Kempesi. Zico, Roberto Baggio, Eusebio, Zinedine Zidane, Lionel Messi. Arasruli sia im didi ფეხბურთელებისა, ვისაც მნიშვნელოვანი 11 მეტრიანი აქვს გამაზული. Ხო, რა მოხდა მერე? Ვერ გაიტანა კვარამ 11 მეტრიანი. Დიდი ამბავი რა. Ვინც არ ურტყავს? Ხო, ის არასდროს არ აცილებს 11 მეტრიანს. მთელი ერი ნერვიულობდა, კი ბატონო, მეც ვინერვიულე, ყველამ ვერ გაუტანა აინტრახს, მაგრამ ბიჭო, ცოტათი კი გამეხარდა კიდეც რა. იმიტომ რომ რაღაცა ყვარაო, რაღაცა რონალდო სპანიაო, ევასება რონალდო და ნელ-ნელა რონალდოს ემსგავსებაო ვიღაცამ დაწერა რა და ბიჭო, ეხ ეს პენალი რო გამაზა. ნაღდი მესია რა. და გამეხარდა რა. Quara. Ეხა მომისმინე, შეხარ უმაგრესი ფეხბურთელი, კიდე იმდენს გაიტან. იმდენ პას გააკეთებ, ხო, ეხა ერთ თამაში დიდი ამბავი, პენალი ვერ გაიტანე. ხო, მაგრამ გუტ შეოხერო რა პასი გააკეთე. ა? ა? აი, ძალიან მაგარი. ხუთ პენალტის ტოლფასია. ეგ პასი კიოდენ კომენტატორები. ხო? Sanam ჩემპიონთა ლიგაზე გადავალთ, აუცილებლად უნდა ვთქვათ, ჩვენი ჯუდოისტების შესახებ წარმატება უდიდესი თელავევის გრანსლემზე, ორი ოქრო, ერთი ბრინჯა ვავიღეთ. გუნდური პირველი ადგილი, ეს ზედიზედ მეოთხე ტურნირია, სადაც ავიღეთ გუნდურად პირველი ადგილი. რას დავაკვირდით ცი? ძირითადად ამ ჯუდოში გორის სკოლიდან, ქართლიდან ზოგადად არიან გამარჯვებულები, ხო და ერთი, ორი, სამი ტურნირი გვინდა ასეთი და სპორტის სამსახეობას მთელ მსოფლიოში დაერქვა ჯუდოი. ხო, სანამ ჩემპიონთა ლიგაზე გეტყვით ორი-ორი სიტყვას, ფრენბურთის ჩემპიონთა ლიგაზე უნდა ვთქვა, ანუ სანამ ფეხბურთის ჩემპიონთა ლიგაზე ვიტყვი, ფრენბურთის ქალთა შორის ჩემპიონთა ლიგაზე უნდა ვთქვა, სადაც პოლონეთში მოასპარეზე ქართველი ჩვენი სუპერგოგო უმაგრესი სპორტსმენი ანა კალანდაძე გახდა საუკეთესო მოთამაშე. გილოცავ ანა, ძალიან მაგარი გოგო ხარ. ქალთა შორის ამ ერთი წარმატებით ანამ ძალიან ბევრი რამ გააკეთა. პირველი, გააგებინა ბევრ ადამიანს, რომ ფრენბურთში ჩემპიონთა ლიგა ტარდება. მეორე, გააგებინა ბევრ ადამიანს, რომ ფრენბურთში ქალებს შორისაც ტარდება ჩემპიონთა ლიგა. გააგებინა ზოგიერთ ადამიანს, ვინც არ იცოდა, რომ ამ ჩემპიონთა ლიგაზე ქართველი გოგო ასპარეზობს. მერე ის გოგო, რომ ყველაზე მაგარი მოთამაშე გახდა ამ ტურნირის, ესეც გააგებინა. მერე ზოგიერთს ის გააგებინა, რომ ეს გოგო ქალთა ნაკრების, ეროვნული ნაკრების კაპიტანია. ზოგიერთმა ისიც გაიგო, რომ ჩვენ ქალთა შორის ფრენბურთში ეროვნული ნაკრები გვყავს. Ну, ახლა ერთი ორმა ისიც გაიგო ანა კალანდაძე, რომ დაგუგლა, რომ დიდი პოეტი გვყავდა ჩვენ ანა კალანდაძე. ბიჭო, ამდენი ვილაპარაკე, მარა რაც არ უნდა გავწელო ამ ჩემპიონთა ლიგას, მაინც ვერ ავწდები საფეხბურთოს და
Ra comeback-i dadua Madridis Real-ma, bichora. 2-0-s agebda da radginda gamtsarden 5-2 moigo. Ar vici, ra vtkva ra. Uge agar vici Real-ze vikhumro. Seriozulat vilaparako. Shevako. Meshinia uge, bichora. Ah, eci davs pikrob. Minda ro Leipzig-ma mougos City-s. Kho, mere shevxtes Real-s. Ma sus gundebtan Real-s kho uchirs. Kho, ai Mallorca-s tu gavichva is. Хода Лейпциги си меди маба PSG City Chelsea Liverpool шени чирио ეგეს შე რაც შეეხება ფეხბურთში ევროპა ლიგას მანჩესტერი ბარსელონა გავარდა კვენკი გამოიწერეთ ლიდერ სპორტის YouTube არხი იქ ჩემპიონთა ლიგაც არის ევროპა ლიგაც არის კონფერენს ლიგაც არის ქალთა ფრენბურთიც არის Zalosnovac ari, Mzleosnovac ari, tkven gaiharet, Gela Iakordzadzec ari. Meshe gakhzenebt rom chveni gadatsemis sponsoria kompania Liderbet-i. Didi madloba Liderbet-s. Akhla ki gadatsema gadatsemashi ajobe otars, romsats traditsiulat tsauzgveban shemchama am katsma da raukna davasakme ra. Qualaper chatsqobit ari, kho vitsit. Otar Tatishvili tsauzgveba am gadatsemas gadatsemashi. Მოგესალმებით მეგობრებო, დიახ, მე გახლავართ ოთარ დადიშვილი სპეციალური კორესპონდენტი ოთარ დადიშვილი და ვიწყებთ გადაცემას გადაცემაში. Აჯობე ოთარს, წესები კვლავ მარტივია. ჩემს მიერ შერჩეულ ხუთ პოზიციაზე დაწერეთ თქვენი კომენტარი, მაჯობეთ და მოიგეთ. პირველი ფსონი, პოლონეთის ჩემპიონატი ფრენბურთი ქალები. ჟეშუვი ხვდება იასტშემსკი ვენგელს. Მე აქ უნდა ავიღო ჟეშუვის მოგება. ყველა ვარიანტი. Ჯერ ერთი რო ჩვენი სუპერ გოგო და ჩემპიონთა ლიგის MVP ანა კალანდაძე თამაშობს ამ გუნდში. Ეს ერთი და მეორე. მე იმ მეორე გუნდის სახელს ვეღარ გავიმეორებ, შენი ჭირიმე. ჟეშუვი მოიგებს. მეორე თამაში. ფეხბურთი ლიგა 1. მარსელის ოლიმპიკი ხვდება პარის სენ-ჟერმენს. Ну მე ზოგადად სადაც მესი თამაშობს ყოველთვის იმ გუნდის, კლუბის, ნაკრების მოგებას ვიღებ ხოლმე, მაგრამ ნახეთ, ანალიზი გავაკეთე. Tasze, საფრანგეთის tasze, Marcelma, გამოაგდო Paris Saint-Germain. Ეს ერთი. Neymar-ი ტრავმირებულია. Ეს ორი. Რატო ავიტყიოთა? Რისთვის არის ბუთქუჩი ავახო? Გაუშვი ხალხში და ნახოთ, როგორ ხალხი იყვის ისე იქნება. Marseille თამაშობს PSG-ს. Ვინ მოიგებს შენი აზრით? Yesnet PSG. Მის ისპანი ხარ? Ara. Ara, Mbappé-ია. Ivatan. Ivatan. Რა ვიცი, ორივე ძლიერი გუნდია PSG მოიგებს რა, ასე მგონი. PSG მოიგებს. Tasze რო Marcelma მოუგო? Ხოდა ახლა ამას უწევს. ეგრეა საქმე? Იმან თუ მოუგო, სამყაროში წონა სწორობა რო აღდგეს, ახლა ამან უნდა მოუგოს. PSG მოიგებს. Რატომ? რა მგონია ძლიერი გუნდია უფრო PSG. Marseille თამაშობა PSG-ს, ვინ მოიგებს და რატომ? აა PSG რა თქმა უნდა. რატომ? ძალიან მაგარი გუნდია. ჩემი აზრით არის რომ PSG მოიგებს, დიდი შანსი აქვს. შენც ეგრე ფიქრობ? რატომ? Messi-ს ფანი ხარ? ფან როგორი? არა. Ну, რა თქმა უნდა, მარსელი. მარსელი. რატომ თასზე რომ მოიგო ალბათ მაგიტომ, ხო? ალბათ კი. Ну, ჩემი წინათ გწნობაა, დიახ. მადლობა. PSG. მეც ეგრე ვფიქრობ. ეთახა. აა, PSG ალბათ, ну, მესი თამაშობს და PSG. რატომ? რადგან უკეთეს გუნდი ყავს, რო ვფიქრობ PSG-ს. ჩემი აზრით, ფრედ ამთავრდება ეგ თამაში. ორივე გუნდი კარგ ფორმაშია და შესაბამისად ფრედზე მგონია გაიყლებიან. რა ბოლო თამაშში PSG-ს ცუდი ქონდა და შესაბამისად ჩემი აზრით ფრედზე გაიყლებიან ეგ ორი გუნდი რა. თან ბოლო თამაში მარსელმა მოუგო. თამაში მარსელმა მოუგო, კი. ალბათ PSG მოიგებს. რა? აა, მესის ეფექტი დიდია და ამიტომ. თან ჩემპიონთა ლიგიდან გამოვარდებიან ახლა და გადაერთვებიან ლიგა 1-ზე, ხო? მაგის დარწმუნებული ვარ გამოვარდებიან. ბაიერნისპანი ხარ? ბარსესპანი ვარ და. გისურვებთ მესის ბარსაში დაბრუნებას. დიდი მადლობა. ყველა ბარსას ფანს გისურვებთ რომ მესი ბარსაში დაბრუნდეს. აი როგორც ნახეთ ხალხს, მაინც PSG-ს მოგება გონია და მოიგოს PSG-მ. მესამე ფსონი UFC ქალები, მოკლედ ტატიანა სუარესი ხვდება მონტანა დელაროსას. ეხლა მე როგორ წარმომიდგენია, იცით ეს ბრძოლა. თავიდან რა თქმა უნდა მონტანა დელაროსას შეუტევს ტატიანა სუარესს. და უკვე ყოველას რო გონია რომ მონტანა დელაროსა იგებს, ამ დროს ჩაირთვება დაძაბული მუსიკა.
შემდის კაცია და მიდის მონტანასთან დაეუნება. მონტანა, მე ყოველთვის მინდოდა შენთვის მეთქვა, რომ ტატიანა სუარესი შენი ღვიძლი და არის. მონტანა გახედავს ასე და მერნეს თუ კარგი მაშინ და დაუთმობს და მოიგებს ტატიანა სუარესი გადასალვა ხე კორასონ. მეოთხეფსონი ლა ლიგა მადრიდული დერბი ტურის ცენტრალური მატჩი ბერნაბეუზე რეალი ხვდება მადრიდის ატლეტიკოს. მე ხარ ვიყო ობიექტური ადამიანი და ურეკავ ჩემ მეგობარს, რომ მას ფეხბურთი კარგად იცის, ჩემზე კარგადაც იცის, რასაც მეტყვის იმის საპირისპიროს დავდებ. თუ მეტყვის რეალმა მოიგო ატლეტიკოს დავდებ. დიახ, ერთი წუთი, აი ურეკავ უკვე. აჰა. ხო, გიორგის ურეკავ კალატოს. მოგესალმებით გიორგი, როგორ ახარ? აა, მშვენივრად. ვიცი, ახლა დაკავებული ხარ ძალიან. ხო და უცებ გეტყვი რა. შენი აზრით, აი ახლა ლა ლიგის ცენტრალური მატჩი როა ტურის ბერნაბეუზე რეალი ატლეტიკო ვინ მოიგებს? რეალი ატლეტიკო ვინ მოიგებს? ხო. რეალი ატლეტიკო. რა ლაპარაკობ, ბიჭო, რეალი რა მაგარ ფორმაშია. ჩვენ იგავდა მაგათ ხომაშიკაც. ლივერპულს რა უკნა და მე ეს ატლეტიკოს სუ უგებს ხოლმე, კაცო. ლივერპულს უკნა ვარ ლა ლიგაში ვერ ხედავ ამ ქალაქებსა. მოიცა რას მეუბნები ეხა შენ მე რომ ატლეტიკო მოუგებს რეალს ბიჭო ბერნაბეუზე? ხო, არ მოუგია თუ რა. კაი, მადლობა ხო. არა, ფერში შენ კაც არ გამოადგები. რა უკნა სიტყვის კაცი ვარ მე. რეალი მოიგებს. და ბოლოს საქართველო ისლანდია კალათბურთი სოფლიო ჩემპიონატის შესარჩევი მატჩი ერთი ნაბიჯი ისტორიულ მოგებამდე ერთი ნაბიჯი. მე ახლა ასეთ რამეს გავაკეთებ. მე ჩემი აგატულიკა სპეციალურად შევამზადე, ვავარჯიშე, მოამზადე და დაუსვავ რთულ შეკითხვას. აი ამ რთულ შეკითხვაზე თუ მიპასუხებს მე ობიექტური კაცი. რთულ შეკითხვაზე თუ მიპასუხებს, რა თქმა უნდა დავწერ საქართველოს მოგებას. შემოდი ბიჭო. ტანზანიის დედაქალაქი რა არის? აჰა, დარესალამიო, იცის კაცმა, საქართველო მოიგებს. აი ეს იყო ჩემი დღევანდელი ბილეთი, დაწერეთ კომენტარი, მაჯობეთ და მოიგეთ. ტრადიციულად თამაშდება ლიდერ კარდი და ფულადი პრიზები. მოკლედ, თანხდებით ყველა იმაზე, რომ ამ კვირის თავი სპორტული თემა არის კალათბურთი. იმიტომ რომ ერთი ნაბიჯი დაგვჭა ისტორიულ შედეგამდე, ჩვენი ნაკრები უნდა გავიდეს, წარმოდგენაც არ მინდა რომ ვერ გავიდეს, აუცილებლად უნდა გავიდეს მსოფლიო ჩემპიონატის დასკვნით ეტაპზე და აი ამ თემაზე ახლა ვინ უნდა ისაუბროს უკეთესად თუ არა იმ ადამიანმა, ვინც სერიოზული ფურცლები დაწერა დამოუკიდებელი საქართველოს კალათბურთში. ბესიკ ლიპარტელიანია ჩემი სტუმარი. მოგესალმებით, ბესო. გამძანდით. ხო, ისე სულ მეკითხებიან ხოლმე და თქვენც მინდა იცოდეთ, რომ ეს თქვენ ხართ. ხო. ანუ ეს თქვენი ერთ-ერთი დავიღეთ კადრი და ეს არის ბესიკ ამას იმას ხო ყარა აწერია. ამას ბესოს დავაწერთ რა და იქნებით თქვენ. მოკლედ, მადლობა რომ მოხვედით. ეხლა სანამ ფედერაციის პრეზიდენტი გახდებოდეთ, დავიწყოთ იქიდან. ეხლა თქვენი წარდგენა დიდათ არ ჭირდება სპორტის მოყვარულს. თქვენ თვითონ თამაშობდით. დიახ. შემდეგ ფედერაციის პრეზიდენტი იყავით, მწვრთნელი იყავით. მოკლედ, ყველა ეტაპი გავლილი გაქვთ, ხო და აი რა მაინტერესებს, იცი? აი სამი თამაში, სამ სხვადასხვა ქვეყანაში 72 საათის განმავლობაში. ეხლა მე როგორც ექიმი ვამბობ, რომ ეს შეუძლებელია, მაგრამ თოკო შენგელია სხვანაირად ამტკიცებს ამას და თქვენ ან სრულად დაანგრია ანატომია, ფიზიოლოგია, ბიოქიმია, მიკრობიოლოგია, პროფესიული დაავადებები. რა ვიცი, თოკო შენგელია ჩამოაქცია ასწლეულებით რაღაცა შემდგარი, ხო, კანონები მედიცინაში. თქვენ რას ფიქრობთ, ანუ როგორ ახერხებს ეს ბიჭი ამას?
ქვეყნის სიყვარული. კალათბურთის სიყვარული და იმდენად ახლოს ავართ მართლა ისტორიულ მომენტთან, რომ ეროვნული ნაკრები მოხვდეს მსოფლიო ჩემპიონატზე, რომ ყველაფერი გააკეთა, როგორც ფედერაციამ თვითონ თავგომაც, რომ აი ეს ყველაფერი განეხორციელებია და განახორციელებს. მიმედია, რომ ყველაფერი კარგად იქნება, თქვენ კარგად ისწრებთ, რომ დღეს მას ხალათ მაგას თამაში აქვს უკვე ბოლონიაში. Da, შემდეგ უკვე მოეგზავნება თბილისში. Ერთი ის არის პლუსი, რომ ერთი დღე კიდე ექნება საშუალება ცოტა დაისვენოს. Მაგრამ ეს კატასტროფული მომენტია, მე მგონი ესეთი რამე არ არსებობს და არავის და საკმარისია თვითონ არა. იმისათვის რომ ამ ისტორიული მომენტი მოხდეს. ერთი საათი საკმარისია. კარგი, სანამ ძველ საინტერესო ამბებზე გადავალთ, კიდე მაინტერესა, აი თქვენი აზრით, აი საიდან მოდის ამდენი ტალანტი ჩვენთან კალათბურთში, ხო? ნამდვილად არ განვიცდით ტალანტების ნაკლებობას. ნამდვილად, ეს ტრადიციული ქვეყანა ვარ, კალათბურთი ყოველთვის უყვარდათ. ჩვენ დიდი ისტორია გვაქვს კალათბურთთან მიმართებაში, ხა მეც არ დავიწყებ, ორი ზამე ჩამოსვლა უკვე ყველაფერი ნათელია და ყავს ოლიმპიური მსოფლიო, ევროპის ჩემპიონები, ჩემპიონთა თასის ფლობელები, ასე რომ ეს მოდის ჯერ კიდე ანუ დნმ-ში ჩაჯდა უკვე, გენში გვაქვს ეს და ოთარ ფოქიადან მოყოლებული და ჯორჯი კიადან აი ეს ყველაფერი ყოველთვის პოპულარული სპორტის სახეობა იყო. Im droider sabto gavshiri qovelts ipo kartveli qovelts tamashobda tad magaldones tam tsamqan pozitsiebze beso kide ra minda gitkhrat itsit ai 94 tseli ro gavixsenot prostorat kitkhot ai sakalatburto samqaro chveni kartuli ro sheikriba veris bakhshi da piroba ikna piroba ro dadet ai amaze mogiqvet ra piroba iqo da rogor moxta es qolaperi rogor asrulda shemdeg მაგ პერიოდში თქვენ კარგად იცით, რომ ძალიან ძიმე მდგომარეობა იყო საქართველოში და კალათბურთი უკვე მაშინ იდგამდა ფეხს იმ გაგებით, რომ რაღაც პერიოდი იყო ჩაწოლა, არ იყო საქართველოს ჩემპიონატი ისეთ დონეზე, როგორც საჭირო იყო და დადგა დღის წესრიგში, რომ შექმნილიყო საქართველოს ნაკრები. ამ პერიოდისთვის უკვე 1992 წელს შექმნილი იყო საკალათბურთო კლუბი ვითა, რომელმაც მე ფიქრობ, რომ საქართველოს ჩემპიონატში და საქართველოს კალათბურთში ერთ-ერთი თავის კვალი დატოვა. კი ბატონო. დადებითად და მის ხარჯზე მოხდებოდა უკვე რომ შექმნილი იყო ეს ყველაფერი მის ბაზაზე უბრალოდ და გადაწყვიტა საკალათბურთო სამყარო იმ დროინდელმა ხელმძღვანელობამ ფედერაციის გამგეობამაც რომ ვინც გახდებოდა ჩემპიონი, ის იქნებოდა უფროსი მწვრთნელი და მეორეზე გასული ხო? კლუბის მწვრთნელი გახდებოდა ნაკრების მწვრთნელი. და მოხდა ისე, რომ ჩვენ მოვიგეთ ვითამ მაშინ მე ვითას მთავარი მწვრთნელი ვიყავი. და გახდით თქვენ ნაკრების მწვრთნელი. ხო, რთული დრო იყო და მაგ დროს აი შეშაზე და ნაუძზე ჩალიჩი უფრო რთული იყო თუ ბურთებზე და ფორმებზე? ბურთებზე და ფორმებზე ჩვენთვის ის იყო ყველაზე ძიმე, იმიტომ რომ ჩვენ ვიცოდით, აი თუნდაც ვიდიოდით თამაშზე და ფორმა გვექნებოდა თუ არა, არც ვიცოდით. 95 წელში მასში აწესრიგებული კახიასათიანი იყო მინისტრი და როდესაც ჩვენ ინგლისში ვიდიოდით პირველ საკვალიფიკაციო ეტაპზე ფრანკფურტში როდესაც ჩაფრინდით, იქ დაგვახვედრეს ფორმა. ასე რომ რთულ პერიოდებში ვიყავით. თქვენ როგორც მწვრთნელი ნაკრების მაშინ რა იარაღით მოძრაობდით? ყველა სხვა იარაღი ქონდა. პრინციპში ყველა დაიყო. ყველა დაიყო. კარგი, ეს გუნდის დაკომპლექტება, ესე კი ის ნაკრებია, ანუ აი ბესო როცა იყო მწვრთნელი, ხა ჩარო არ ვინმე არ გამორჩეს, ამოვიწერე ნაცვლიშვილი, ხო, შენგელია, დიდი შენგელია. კი. თერუგინი, ჩერქეზიშვილი, სანაძე, დიდი სანაძე. ვაშაკიძე, ხო, ხო, ვინმე რო არ გამორჩეს, აბა კიდე თქვენ მითხარით. პაატა გურასპაული იმ ნაკრებში. გელასაც დარსაძეს ქონდა მიღებული მონაწილეობა. დარსაძემაც მიიღო რამდენიმე მატჩი მონაწილეობა, კი ბატონო. ეხა აი ეს ბიჭები დღეს ხო სულ ყველა ხო აი მინიმუმ ევროლიგას ითამაშებდნენ. არ მეთანხმებით? კი. ევროლიგაში აუცილებლად ექნებოდა თავიანთ ადგილი, განსაკუთრებით ვიტყოდი მაშინ მაგ პერიოდზე, აი ვინ ჩამოთვალე ახალგაზრდებიდან იყო ბატონ ნაცვლიშვილი, რომელმაც პრაქტიკულად ამ ვეტერანების სიტუაცია რაღაც პერიოდში მერე მან გადაიბარა. იმიტომ რომ მე დაახლოებით 3 წლის განმავლობაში მომიწია ნაკრების მწვრთნელობა და ამ პერიოდში უყურებდი მაგ მის მითუმეტეს ბატონ ეხლა ჩემთან ერთად კიდე ვითაში თამაშობდა, უყურებდი, ჩემ თვალწინ ისდებოდა და ერთ-ერთი წამყვანი მოთამაშე იყო. ვე ხა ვეტერანებზე არ ვიძახე, გელა დარსაძეზე, კურას პაუზე და დერუბიზე არ ვიძახე. გასაგებია, ხო, თავის კვალი დატოვეს ქართულ კალათბურთში. რატო გიჭირდა გამორჩეულად გასვლაზე თამაში?
Albat amasat ceva da drăguși de bun. Როგორც მოგეხსენებათ, იმ პერიოდში ძალიან ძნელი იყო საქართველოს ნაკრების ჩამოყალიბებას, ბიუჯეტის გამოყოფას. Მე ახლა გეტყვით პირდაპირ ფედერაციაში ვიდესაც მივედი, ახლა წარმოიდგინეთ 2001 წელს დეკემბერში ამერჩიეს და 37000 ლარი ქონდა ბიუჯეტი. 37000 ლარი. Არა. ხო და ახლა აი ამით რა უნდა გაგვეკეთებია? Რა ვიცი, ერთი რამდენ კაცი მუშაობდა ფედერაციაში? ფედერაციაში იყო მაშინ 5 კაცი. 5 კაცი. Და ხა ერთი 6 თვე სახინკლეში მაგალათ იკულავდა. ყოველდღე კვირაში ორჯერ რო გევლოთ. შეიძლება ცოტა მეძერი იყო კათოლიკე, ცოტა. ო, ცოტა მეძ. Ну, ვიღაცას დაპატიჟებდით. Რამე რო იყოს და ხა 6 კაცი კარგად ვიკულავდით. ის არის კი, აი ის მომიყევით რა. ბირმინგემში იყო, ხო? საჯის გამოცვლა რომ მოითხოვეთ დანიელის. დანიელის, იმიტომ რომ უშუალო ისტორია რატო მოხდა? უშუალო ჩვენი კონკურენტი იყო და საჯი რომელსაც უნდა ემსაჯა, ის ერთად იყვნენ სასტუმროში და წვილში დანიელთა, დანიელი რომელიც მიიღებდა მონაწილეობას უშუალო ჩვენ თამაშზე და რა და ჩვენი კონკურენტი იყო, ვინც მიგებდით ის გადიოდა. Მან კიდე კურიოზი მოხდა, როდესაც ერთ სასტუმროში ცხოვრობდით, როდესაც ცოტა მოშორებით იყო დარბაზი და ერთი ავტობუსით უნდა წავსულიყავით რა და 2 საათი დადრე უკვე უნდა ჩამოსულიყავით დაბლა. ხო და რო ჩამოვედით უკვე გუნდი არ დახვდა და მანქანა ავტობუსი წასულიყო და ჩამოვიდნენ ბიჭები, არ არის ავტობუსი. ხო და ნუ ეხლა იქ ვინც იყო წარმომადგენელი, იმას უთხარით მეთქი რა ხდება რაღაც. Ну იმათ ვთქვი ეს რომ ისინი არ მოდიან ქართველები და წავიდნენ. წავიდნენ და არა და საკმაოდ შორს იყო თვითონ დარბაზი. მოგვიწია მე ტაქსების დახირავება, ისიც ესე სწრაფად ვერ მოვიდნენ და მოკლედ პირველი გავაკეთეთ ის რომ პირველი ხუთეული და მწვრთელი წასულიყო რომ თამაში ზუმდეს. ასე რომ სასტუმროში მომიწია სასტარტო ხუთეული და სასტარტო ხუთეულის დასახელება მომიწია სასტუმროში. წავედით და პრინციპში მივასწარით უკვე იმ მომენტს რომ შესაძაც უკვე გამოსულიყვნენ გასახურებლად გუნდი და გაოცებული გიყურებდნენ თვითონაც გუნდი რომ მოვასწარით მისმა. აღარ გიგოდებოდნენ. ხო, დავიწყეთ და საბედნიეროდ მეორე ტაქსიც ძალიან მალე მოყვა და უკვე თამაში რო იწყებოდა და გავიდა ხუთეული, უკვე კაგრას მეორეც მოვიდა და დაშტა მეორე ხუთეული და უკვე და შეცვლების გაკეთება რა მოისუნთქეთ, ხო? ხო, შეგვეცნო კი და უკვე იმდენად გამწარებული ვიყავით ყველა და განსაკუთრებით ბიჭებიც, რომ თავისი საქმე გააკეთეს და მოვიგე და გავედი შემდეგ ეტაპზე. აი გავაგრძელებ ახლა იქ გიმიგები და მოდივართ, უკვე გახარებულები ვართ. თან ისე დაემთხვა რომ ამ პერიოდისთვის მაშინ ფრენები იყო სულ ფრანკფურტში იყო ჩასვლა, იქიდან ნაწილობრივ და იქიდან ნაწილობდა, კი. გოგონებიც მიდიოდნენ, კაგრას იმაგაც ევროპის ჩემპიონატი ჰქონდათ, ისინიც და შევხვდით ყველა ფრანკფურტში. რამოდენიმე ჩვენი ცნობილი ფეხბურთელიც მოფრენა ჩვენთან, კოვიაშვილი, იაშვილი და უკვე თვითფრენავს ჩავჯექი და მოვდივარ თბილისში. მოხდა ისე რომ აფრინდა თუ არა თვითონ, თურმე იქ ტურბულენტური ზონა არის და უთხრეს რომ მოაბრუნე მაშინ ტუსტოპი ისე ჩიტირია იყო წესფის რა და რაღაც მომენტამდე ადიოდა იქით ვეღარ ადიო როგორც ფოინგი ესე ვერასრულებდა ფრენას. ეუბნებიან რომ დატრეალდ, მაგრამ ქართველი რის ქართველია. არა, რა წავედით გავალთ. და მივდივართ უცხო. გაიტან. გაიტანს. მივდივართ და რაღაც მომენტში თვითფრენავი გაჩერდა. აი, ნუ გაჩერდა რა, ვაფშე, აი არ მიდის რა. აიში აცუდა. ხო და და თითქოს აი როგორ არის ცი მეთქი ვсё ჩამოვარდით რა სხვა შანსი არა აი ასეთ რთულ პოზიციაში ვართ და რაღაც პერიოდი გაგრძელდა ეს და ბოლო-ბოლო გავიდა გადავრჩით რა ჩამოდივარ თბილისში და ჯერ გახარებულები რომ გავედით ეტაპზე მეორე რომ გადავრჩით და უცებ უყურებთ რომ ხალხი გარეთ ძალიან ბევრი ხალხია რა და მეგონა ჩვენ დახვდე რა და გვიხარია რა თურმე იმ მომენტის რაღაც ელემენტს გადაუფრენია ზუსტად აეროპორტის ტერიტორიას გაუნათებია და ამას აკვირდება ყველა და ჩვენ თქვენ გონიათ რომ თქვენ დაგხვდნენ ამდო დასახვედრი ნამდვილად იყო იმიტომ რომ პირველად მოხდა ეგ რომ შემდეგ ეტაპზე გავიდა გუნდი კარგი მაშინ როგორ სწავლობდით მეტოქეს ახლა მარტივია ინფორმაციის მოძებნა მაშინ არა
Arăpăr, ce adică ai micrăs năchei, momentii ai tu țuien, moți năgde că thamășoșe, iho turi săhit, iho da cu alai secu secunde și grevili cu ertat gizet calacș, mașine se iho ra. Da, uțeb, iș cu năchet thamășe, halve thamășe, bita ai ai achida uțeb că analizează că aget o da. Ara imas vâher chefditor, bicep să se cure biatru, sunteți garda tu tona se năchat, isto e xasade mașine că videoze da gaurci, gătiri. Თქვენ დროს იყო პირველი ნატურალიზირებული კალათბურთელი რომ დაემატა ნაკრებს და ჩემი სუბიექტური აზრია, მე არ მინდა არავის ვაწყენინო, მე მგონია რომ ეგეთი იმის მერე აღარ ყოლია. შემონ უილიამსზე ვსაუბრო. ჩემთვის რაღაცაი გამორჩეულად საყვარელი კალათბურთელია მართლა. მე ყოველას დიდ პატივს ვცემ, მაგრამ ნუ რაღაცა სხვა დონე არის ხო შემონ უილიამსი. როგორ მოხდა მისი დათანხმება? Agentis meșeobit, mașină. Am ger și arciet, rogor și arciet mașină. Ai echlaruari arcevani, se are cu samțo. Peuri are cu arcevani, gerti titon agentana, se ha. Păi la prez mișul doba conda, gerti caladmurti, nagrebi mașini knebo, da. Arce Europa se monacile obdite, ești adeti, asa cobri și gamodio de cuecana, meti ara presara vera că te va din nagrebi, ara se vede, ha, am dros midi harșen, romeli mec arg motamașesta. Uangarot, mi s-a spus, pasportul meu, asta mas Europa și tamas și suplebar, uvorț, uschoila, dar chatul lui, amis gamo, e un nevinut, am odihnit, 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 Didi Hrist, prostor, nu știu, toba, când da, ce nu-i bici, e bici, nahe varze, meti, ma gata, ma gata, e sam agent, da, mi-a dat tabi, ne-a vas, hoda, scoc, lubeš. Da, mi-a dat, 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 Italia și copilul ei turnul, dar Italia și ugem când am anahat avut săhir, rășeaz, rășcă, câte da ugem da e kidal mo olibuli. Tum tăgam, șem de gzel, suge probleme bicișe cum da clubul și sădas puna cel de obda practicul de arabi să arunde da gamoșeba, magram ugem cuen, orietas, hert cel suge sădas mi amir cies da ugem, orietas otchidan, nagreviș, cotaro ugem, șeit sfala situația da ugem thamașebi. Schiada schiada era tu că vigebdi, gasul e swagebdi, marto da sa xisi tu ase uke gasat se. Angajat sa zala vii lapte. Ho ai mere uke nenela, cuvent uke fi basat vii xmartit, imasirom ai moxmare bude clubei tami marte vasim toro. Princip si clubis gata sa scoate mara fi bas si uzli ase moxmede baro. Amatuim nagrebshi gaushas da amis meshiobit tsotsota tsvalobdit ra. Kartuli pironeva ariqo tken tkvit peso da Plus am ascuns de a doua lebda imasro. Moglet, ce mod Williams ma Seattle și Stefania Stanertat conda na tamashebi. Orlando și Zaza Stanertat vațiul este conda na tamashebi. Denver și Skitty Shultan. Anu, eșcăți, momza de buli ce am ovida. Și ce mă da, vișii coziri u coi tot. Abila. Mare, am urmărit mi se da, hoți, ești un program de. Mere nijeți stavla. Mere nijeți stavla. Ძალიან მაგარია. Აი იმაში რა ხდებოდა ხოლმე რომ მიდიოდით უცხოეთში. Ეს ჯერ კიდე ის მაინც ისეთი პერიოდია, მე მგონია რომ აი ტყლაპი, ჭადის ფქვილი, რაღაც ფოტო აპარატები მიქონდათ ხოლმე? Არა, ეს უკვე გავლილი პერიოდია. გავლილი. ეს არ არისო. უკვე პრაქტიკულად ჩვენთან გუნჩი ჩამოდიოდნენ უკვე ის ჩვენი ბიჭები 3-4 მილიონერი ყავდა უკვე გუნჩი. Așa rău, în perioada de gavlili, ce federații prezidenti rău, în perioada de gavlili, gavlili, e sperul de sat, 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 S-a zgâlit vadri patar ca să-i justifice, din amos plobeli, roda, piruelim, tsuneli, romeli, ce-i nagreb și avi planet, mohta e misterul, ispul suhti, da, tam cauda din amos și da, ce-i tam iho nagreb și sra. Și am de Google Gavier, tramodeni, mi-e tabi sami otkrit, tsuneli, gamo i sada, Igori, romeli, mi-e uagresat, matlobeli, al misiro, țalian, didiș, romacea, nagrebis,
თვითონ ჩამოყალიბებაში, ესეც აი პირდაპირო თქვათ არ არის ესე, რომ აი მაგალითად ყველაფერი მსვლელის ბრალია. Ბევრი ჩვენი ბრალიც არის. ჩვენ ფედერაციისაც იყო თვითონ ბიჭებისაც ყოველას რაღაცა პატარ-პატარა ამბიციები გვაქვს ისეთი, რომ რომელსაც ცოტა მსვლელი სხვა კუთხით განახებს და ეს შეძლო იგორმა. Და დაამტკიცა კიდეც რა. Ის ეტაპებიც გაიარა და შემდეგ უკვე სლოვენიაში ევროპის ჩემპიონი გახდა და უკვე ერთ-ერთი მოთხოვნადი მსვლელიც გახდა. ტაირონ ელისმა მართლა თქვა, მე დღეიდან ელისაშვილი ვარო. კი, ტაირონ ელისი, ხო. თუ დააგვირდებოდით ყოველ თამაშის მერე და პრინციპულ თამაშს, რომელსაც საქართველოში ვიგებდით, ის უკვე ყველას ანახებდა, რომ ქართველი ვარ. მოკლედ, რეჟიმს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ყოველთვის, დღესაც, ასევე კვების რაციონს. ხო, ახლა ღამის კლუბებს მოერიდეთო, ურჩევენ სპორტსმენებს, შენ გენაცვალეთ თქვა, ქსელებს ნაკლები ყურადღება დაუთმონ დღეს, ანუ რაც არის ახლა და თქვენ დროს რა იყო ყველაზე დიდი გამოწვევა? რას უგზალავდით კალათბურთელებს? ხო, რაც შეიძლება ადრე მოსულიყვები სახში თამაშამდე. თამაშ ადრე რომელი საათია? 9:10 11. აი ეს არა, და 2-ზე 3-ზე მაინც რა ყოფილიყო ეს საღამოს. კიდე რა მინდა ეკითხოთ, იცი რომ აი მაშინ თქვენ როდესაც თამაშობდით, როდესაც ფინალი გახდით მერე, ხოვით, სუსავსე იყო საქართველოს ჩემპიონატზეც. თბილისში, რუსთავში, აი სხვა ქალაქებში, ან კომაგი დადიოდა. ახლა მაინც ნახევრად კი არა და თითქმის სუცარიელია ეროვნულ ჩემპიონატზე, ხო, აი რატო? რა თქვენი ის რა არის? აი რა მიზეზი შეგიძლიათ მოიყვანოთ? მოდი ცოტა იქიდან დავი უბრალოდ აი ახლა გავაგრძელებ იმას, რომ სოფლიო ჩემპიონატზე ჩვენი გასვლა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება იმისათვის, რომ უფრო მეტმა ბავშვმა იაროს კალათბურთზე, ეს ერთი. მეორე, თვითონ ხელისუფლება, რომელიც ახლა დღეს ვიცი რომ ძალიან კარგად უდგას კალათბურთს გვერდში, უფრო მეტად იქნება კიდე გვერდში დგომა და ეს შექმნის იმას, რომ ჩვენი კლუბები ეს დღეს თუ ხვალ უკვე გაძლიერდებიან. ის რაც ახლა დღეს ხდება კლუბებში, ხო, ეს არის უბრალოდ თავის გადარჩენა. ეს არ არის ის ინტერესი, რომ მაყურებელი მივიდეს და თამაშებს უყურებს და იმის დათკბეს რა. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ლეგიონერიც არის, მაგრამ მაინც ვერ არის. თან მეორე, ყველაზე მთავარი არის, რომ რეგიონებში რომ გავიდეს თამაშები რა. იგივე ქუთაისი რაც არის, იმას უფრო კარგად აღსდგეს, იგივე ბათუმში უკეთ სიტუაცია იყოს, რუსთავშიც იგივე იყოს და ისეთ რაიონებში და ქალაქებში შევქნათ, რომ სადაც მაყურებელი ვიცი რომ 100%-იანი მივა. იმიტომ რომ იქ დაინტერესებაც უფრო მეტია, ხალხის ინტერესიც, რომ დროის ამბავიც რომ მივიდეს, ბავშვიც მიიყვანოს, თვითონაც ნახოს კალათბურთი და მე არ დამავიწყდება ევროპის ჩემპიონატზე პირველად რომ გავედით 2011 წელს, 2011-12 წლებში რა ხდებოდა თვითონ სკოლებში. ბავშვები რადონის რასისტრაბით მოდიოდნენ და ეხლა მე ბავშვთა კალათბურთის აკადემია მაქვს მე თვითონაც და იქ უყურებ რა ხდება. ეს ძალიან მოქმედებს რა და ალბათ ამით უფრო გამოვარ თქმარეობიდან. ნუ სამასთან ერთად ბოლოს დავამატებ კიდე იმას, რომ უფრო კარგად მიდის ეხლა ჩვენ პერიოდში არ იყო საშუალება იმის, რომ ესათუ ის ცვლილი გაგეშვა უცხოეთში კვალიფიკაციის ასამაღლებლად. იქ ტარდება სხვადასხვა კემპები, რომელზეც მონაწილეობას ღებულობენ. ანალოგიური იყო საჯებზე და ეხლა ეს ყველაფერი უკვე დალაგებულია და კარგად არის ორგანიზებული, ფინანსებიც აქვს უკვე ფედერაცია, შესაძლებლობაც აქვს და ალბათ უფრო ну კი მეტი არის საჭირო, მაგრამ იმისათვის რომ ახლა მე მაგალითი რომ მოვიყვანოთ 2001 წელში 37000 იყო და ახლა ხო რა თქო ხო გესმით აი ამ სიტუაციაში ხო ამას კი ბატონო და ახლა მოდი ისლანდიასთან რამდენ ქულით მოვიგებთ ახლა ზუსტ ანგარიშს ვერ გამოვიცნობთ და მოდი ჩვენი პროგნოზი გავაკეთოთ ფიქრობ რომ ისლანდიასთან მიუხედავად იმისა რომ იქ ბრძოლა იქნება მაინც ხო? ხო, ბრძოლა იქნება, იმიტომ რომ აი რამოდერმე ფაქტორი არის. ერთი რომ ის თოგოზე რა ჩვენ რაც ჩამოვაყალიბეთ რომ ამდენი გადაფრენა გადმოფრენა არ შეიძლება რომელიმე თამაშზე არ იმოქმედოს და ერთმანეთს ჩვენ თამაშზე იმოქმედოს. ხო, არა. იქ ეხა იტალიაში თუ მოქმედებს არა უშავს. მაგაზე არ ვფიქრობ. ხო, ბოლონიაში არა უშავს. აქ არ იმოქმედოს. ხო, თავარი არის რომ აქ ხო და ამიტომ აქედან გამომდინარე ჩვენ ბიჭები ყველაფერს გააკეთებენ იმისათვის, რომ ეს თამაში მოიგონ, იმიტომ რომ ეს უკვე თავის თავზე არ არის დამოკიდებული, აქ უკვე ქვეყანაც, თვითონ კალათბურთის სამყაროც, იმდენი ისეთი წნეხი იქნება ბიჭებზეც, რომ მაქსიმალურად შეესდებიან თავი გამოიჩინონ და
ფიქრობ, რომ 10 ქულის ფარგლებში ვიქნებით, რომ მოვიგებთ. 10 ქულით. და 10 ქულას დაგიწევთ. თქვენ ამბობთ, რომ 10 ქულით მოვიგებთ. კი. მე ვიტყვი, რომ როგორც ნიდერლანდებთან, აქაც მოვიგებთ 8 ქულით. რაიც რა ხდება? ხო. 8, 10 რომელიღაცა გამართლება და თუ გინდა 25-ით მოვიგოთ, ძალიან ბედნიერი ვიქნები თუ ორივეს შეგვეშლება. და ვერ გამოვიცნობთ. ერთი გუშინ საინტერესო მომენტი მოხდა, რომ ჩვენ იმ შემთხვევაში, როდესაც მოვიგეთ და უკრაინასაც რომ მოეგო. ხო. მაგ შემთხვევაში უკვე ისლანდია სჭირდებოდა რომ ჩვენთან მოეგო 20 ქულა და პრაქტიკულად გარანტირებული. ხო. ხო. წარმოგვიდგენელი იქნებოდა. არა უშავს, ეხა 10 8 ქულით წყნარად მოვიგოთ 10 8 ქულით. და გავიდეთ შვიდად. თუმცა რა ისლანდიასაც აქვს შანსი რომ რაღაც სასწაული თუ მოხდა და სიტყვას ხო. არა, გეხვეწები არა აქვს შანსი. და ამიტომ მაგ საინტერესო ხოვია თქვენთვის არა. საინტერესო. გეხვეწები არა აქვს შანსი. არა, ისლანდიას არა. არა აქვს შანსი რომ მოიგოს, მაგრამ ხო, თეორიულად 8 ქულით რომ წააგოს აქვს შანსი. ხო და წააგოს. ხო და წააგოს. კი. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ბესო, რომ მოხვედით. ვისაუბრეთ, ველოდებით მსოფლიო ჩემპიონატზე გასვლას ჩვენი ნაკრების და მერე იქ იმედია რომ გოგაც და სანდროს დაგვემატებიან და აი დედას უტირებთ ისე მაგრამ ვითამაშებთ ხალხო რა. მოკლედ, ძალიან საინტერესო სტუმარი გვყავდა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ დღესდღეობით კალათბურთი ყველაზე აქტუალური სპორტული თემაა, იმიტომ რომ ისტორიის დაწერა შეგვიძლია. ბესიკლი პარტელიანი. ჩემსაც უნდა დაურეკო. ალო. ხო, თიკა. ხო, იცი რა არის, დამაგვიანდება დღეს. რატო და ოქროს მედალი აიღო ბექა ღვინიაშვილმა. მიხვდი ახლა, კაცო. ვაიმე, თიკა, აბა რა უნდა ვქნა, ჰა? შეხედე, ჩემებური ქართლელი კაცია. ღვინიაშვილი. ღვინიაშვილი და კამპო ხო არ დავლებ, კაცო. ხალო. პირობას ვდებ, ფხიზელაძე რომ მოიგებს, არ დავლევ იმ დღეს. რა გავაკეთე? მიიღე 10% ქეშბეკი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერ კანდიდატი